მიხეილ სააკაშვილის ტრაგედია, რაზე მეტყველებს ციხეში გაუპატიურების სკანდალი საქართველოს ვარდების რევოლუციაზე. ამ სათაურით აქვეყნებს ვრცელ სტატიას ცნობილი ამერიკელი მკვლევარი ჩარლზ ფერბანქსი ყოველკვირეულ ამერიკულ ჟურნალ ატლანტიკში. რადგან ამ დანაშაულის უკან სვამს კითხავს სტატიის ავტორი და თვითონვე პასუხობს, რომ ის ვიდეო მასალა, რაც ხალხმა ტელევიზორში ნახა, ქვეყანაში არსებულ რეალობას და სასტიკ სისტემას ასახავს. მისი აზრით, ამ სისტემის მიზანია ხალხს დაანახოს, რომ მათ არ გააჩნიათ უფლებები და ძალა და მათ განკარგულებაში არიან, ვინც ამ ძალას ფლობს. ხელისუფლება ამ გზით ხალხზე კონტროლის დამყარებას ცდილობს, წერს ფერბანქსი. ნაციონალური მოძრაობა მასშტაბურად მართავს შიშით და არჩევნებში გამარჯვებისთვის შიშის ფაქტორს გადამწყვეტ ელემენტად მიიჩნევს, ნათქვამია სტატიაში. ავტორი აღნიშნავს, რომ მეთოდოლოგიური წამება და გაუპატიურება საქართველოს საშელახსრულების სისტემაში საქართველოს პოლიტიკური სისტემის ღრმა კრიზისის სიმპტომებია. სააკაშვილი დღეს არის ხაფანგში გაბმული ტრაგიკული ფიგურა, ციტატა წერილიდან. ჩარლზ ფერბანქსის აზრით, წინასაარჩევნო კამპანიის ბოლო კვირა საქართველოს მომავლისთვის გადამწყვეტი იქნება.